Listen to my telephone, it's terribly sad, that's true. Others have no place to go. თავის დროზე აკრძალული მუსიკის ერთ-ერთი პირველი შემსრულებელი დღეს არ უარყოფს, რომ საქართველოსთან სწორედ მან გაარღვია რკინის ფარდა და ჯაზში ნელი ცურვა დაიწყო. გიული ჩოხალის შემოქმედება და განვლილი მუსიკალური გზა 10 წლეულებს მოიცავს, თუმცა უკვე 25 წელიწადია დიდ სცენაზე აღარ მდგარა. პირველი ქართველი ჯაზმუმენის სახელი, რომელსაც საზღვარგარეთ თეთრ შავკანიანსაც ეძახდნენ, ამიერიდან თბილისის დიდი საკონცერტო დარბაზის შესასვლელში მიმოფანილ ვარსკვლავებს შორის მოიკითხება. თუმცა მთავარი ეს არაა. ჯერ კიდევ 60-იან წლებში გავარსკვლავებული მუსიკოსის საიუბილეო საღამო ამ უკანასკნელისთვის მთავარი საჩუქარია. ახალგაზრდები, მისი მეგობრები, შუათაობის ჩვენი არაჩვეულებრივი მომღერლები შეასრულებენ სიმღერებს მისი რეპერტუარიდან. ეს არის სახელოვანი ქართველი კომპოზიტორების მიერ შექმნილი სიმღერები, სპეციალურად ქალბატონი გივლისთვის არის დაწერილი ეს სიმღერები და ამდენად ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ, რომ ახლებური არანჟირებით, რომლის ავტორიც გახლავთ ჩვენი საღამოს მუსიკალური ხელმძღვანელი დავით მაზანაშვილი, შესრულდება ეს სახლებური ვერსიები. გაოგნებული ვარ, მე დავესწარი მის რეპეტიციას. ადამიანი მუშაობს 2 საათი ცოცხლად და მას უნდა ესეთი აეახლო კონტაქტი ქონოდა თავის მაყურებელთან, რომელიც დღეს მოხდება ფილარმონიის ივენთ ჰოლში და მე მას წინასწარ მინდა მიულოცო. ვარსკვლავი ცოტა დაგვიანებულია, მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არადის. ეს არის ქალბატონი, რომელიც თანაც უნდა ისწავლო, თუ როგორ უნდა იყო თანამედროვე და არასოდეს არ დაბერდე, როგორ უნდა იყო ენერგიული, შემართებ, როგორ ლექსიკონი აქვს, ეცეთ, დრაივი, ენერჯაიზერი, აი ესე მეტყველებს. ჩვენზე უფრო თანამედროვე. რიგი 47 ვარსკვლავი სწორედ გიული ჩოხელის სახელს ატარებს, მაგრამ თავად პირველი ქართველი ჯაზვუმენი ამბობს, რომ მისთვის მთავარი, მისი შემოქმედებით ამღერებული ახალი თაობა. ივენთ ჰოლში გამართულ საიუბილეო საღამოზე მუსიკოსთან ერთად ქართული ესტრადის არაერთი წარმომადგენელი გამოვიდა. იმეძლევა იმის საშუალებაც, პასუხისგებლობაც და ასევე ძალიან დიდი ფუფუნებაც იმისა, რომ მის ქალბატონი გიულის ვარსკვლავის გახსნაზე მე სულ ერთი სიმღერა მაინც შევასრულო. ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი პატივი. მადლობა მას, მადლობა ორგანიზატორებს, მადლობა იმის გულისთვის, რომ ეს ქალი ჯერ მარტო არსებობს, არის ჩვენი საქართველოს მოქალაქე და ქართველი ქალი არის. მაესტრომ მაზანაშვილმა დავითმა დამირეკა და ძალიან გამიხარდა, რომ მეც ვიღებ მონაწილეობას ამ კონცერტში, მაგრამ სამწუხარო ერთი ფაქტი ის არის, რომ ვერ მოასწარეთ თორაფერი და ქალბატონი გიული შემოქმედებიდან არაფერს არ მღერი, ანუ მღერი ბიტლების შემოქმედებიდან გაორკესტრებულ ვერსიას. რაოდენ გასაკვირის არ უნდა იყოს, ჩვენ ერთად მღეროდით, ეს იყო მეტეხის თეატრში რამდენიმე ათეული წლის წინ. ის გვასწავლიდა სიმღერას, სუნთქვებს და ასე შემდეგ. სპექტაკლს ვღეროდით და მერე რასაკვირველია სიმღერას ვაგრძელებდით სხვადასხვა ადგილებში. ერთად ვღეროდით, მე მინდა მიულოცო ქალბატონ გიულის, ჩემთვის გიულის, ძალიან მიყვარს და მინდა რომ ძალიან კარგად იყოს. ცოტა ამასინა შევხვდი და იმღერა. გიული ჩოხელმა მსმენელისთვის ორი კომპოზიცია შეასრულა. საბჭოთა დროის ყველაზე არასაბჭოთა ვარსკვლავის საღამოს მუსიკალური მხარე მთლიანად დავით მაზანაშვილის ანგარიშზეა. ერთი ეს მუსიკა დაწერილია 50 წლის უკან, ძირითადად ეს სიმღერები. ჩვენ მეცადეთ, რომ ახლებული ვერსია გაგვეკეთებინა ისე, როგორც უნდა აჟღერდეს დღეს. მაგრამ მაყურებელი დარწმუნდება, რომ უნიკალურად გაკეთებული სიმღერებია დაწერილია. მართლაც აი არაჩვეულებრივი რეპერტუარი ელოდება მაყურებელს. It's too down hard. It's too მაშინ, როდესაც ჩვენთან ჯაზის მოსმენაც კი იკრძალებოდა, გიული ჩოხელი თავის ინგლისურ გამოთქმას ხვეწავდა და ჯაზის დინებას დასავლეთისკენ მიყვებოდა. ამბობს, რომ პირველად დედამ ჯაზი ღრმა ბავშვობაში მოასმენინა. სწორედ მაშინ მიხვდა, რომ შავკანიანი მონების მუსიკა მისი ცხოვრების მთავარი შემადგენელი ნაწილი გახდებოდა. მე 14 წლის ვიყავი, როდესაც დედამ რომ ჩამირთო მე
პატარა ის ქონდა ჩვენ სპიდოლა, პატარა ბრიობნიკი. მაშინ არ შეიძლებოდა ჯაზის მოსმენა და კაუნტ ბესი და ჯო ვილიამსი მოვისმინე, შემდეგ ელა ფიჯერალდი. და ეს მუსიკა იყო ჩემი მუსიკა ისეთი. Listen to my telephone. It's the Hutzlian applause. The ერთად გიული ჩოხელმა ვარსკვლავი და კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრისგან კულტურის სამინისტროს უმაღლესი ჯილდო ხელოვნების ქურუმი მიიღო. Ამბობენ რომ ვარსკვლავის გახსნამ დაახლოებით 40 წლით დააგვიანა, მაგრამ სჯობს გვიან ვიდრე არასდროს. Албатон გიულის ყველაზე ძვირფასი საკუთარი ხალხის სიყვარული ასე ვთქვათ არაკლია და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ჩვენ ამის მომსწრე ვარ დღეს მე ასევე დღეს საღამოს ბოლოს გადავცემ ალბატონ გიულის კულტურის სამინისტროს უმაღლეს ჯილდოს ხელოვნების ქურუმს და ამას უდიდეს სიამოვნებით გავაკეთე. პირველი ქართველი მუსიკოსი, რომელმაც კარნეგი ჰოლში მიწვეული სტუმრის სტატუსით იმღერა, დღეს თავის მრავალწლიან კარიერას საჩუქარს ეძახის და ამბობს, რომ მისთვის მთავარი საკუთარ თავთან სიმართლის თქმა. ახალგაზრდები მღერიან ჩემ სიმღერებს. ეძებ ისეთი აღფრთოვანება მაქვს. ძალიან მომწონს, როგორ მღერიან. აი ეს, ნუ ვარსკვლავი, ეხლა ეგ არ გამიკვირდება მე, იმიტომ რომ ყველა მე დახტა ვარსკვლავს, როცა მე ვიგებდი პრიზებს და ვიღავი და ესე იგი მონდომებული ამ სიმღერებში და ჯაზი და ფესტივალების მოგება და ეს უკვე ვარსკვლავია. შეგახსენებთ, რომ თბილისის საკონცერტო დარბაზის წინ გახსნილი გიული ჩოხელის ვარსკვლავი რიგით 57-ა. ცნობილი ჯაზვუმენის საღამო თბილისის განათლებისა და კულტურის ცენტრის ინიციატივით ჩატარდა. ღონისძიების მხარდამჭერთა სიაში კი თბილისის მერიის კულტურული ღონისძიებების ცენტრი, საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო და საქართველოს კულტურის პალატა შედიან. Yeah.